Kapitulab Magadats got ilabat Felicis Maria Shikamar Tulisha Hodrishem de Gmeres Moshim Shilab Mamuguena Bit Karabi Resda Goldani Depos Territoria Dados. Akakalas Memankanebi Guyan Ramin Chokhnen. Axis Monatilabiats had a banum Felicis Maria Sanchetah Mabamire Mixaule, Gergero, Gergero Bituts Nobia Ram, the new procent it geyser the Bamati Helpase Biarnshno, Sakit Zemolo Parakeva Biwa Host Repshi Daitreba. Parlament სადაც რიგარეშ ეს ხდომა იწყება სულ რამდენიმე წუთის წინ მევიდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზრუშვილმა კომენტარი გახმოვრებულ საქმეებზე გააკეთა და მიმდინარე გამოძიებებზე რას ამბობს გიორგი გახარიას მოადგილე რუსტან ჯაბანიშვილი გვეტყვის. Natia Mezushilma, as a Sarali Discans Hadebe Supasuham, Georgi Gaharias Muadgiliam Bobs from Ispardulis, that's Mozart Shoris, conflict in Mohta, Mashem, Deg Dangri, Esrats, Ola Sajiro Sagamuzeb Mokme de Bachatarda, Asebe to Gamovlin de Bashinaga Sakmeta Saministros, Romeli Metanam Shomis Braleuloba, the Chartulobam Sakmeshi, Shesabamisipasuhis Gebloba, Masad Daik Isreba, Storet Horavas Kuchazem Mokhtarim Klolo, Biscamusa Diablo Duna Sheik Nastresa, Sagamuzebo Commissia, Romosats, Romashitsu. Opposition იქნება about umbrellas of its armored genil, the Europolis, Cartolus, Sergi Capanazo, Honswanelops, Dana Chenikota, Vicadana Zilda, Cartulots Nebasada, Patriot Alliances, Damoki, the Damoki, the Deputat, Salomezura Bishulse, Rachekba National Mozraobas, Party, Commissis Mushaobashi Chart was a category of Warsats Hadebsta Michne, from Teles Processic Neba Parsi, the Drois Gazella, Rachekba Party East Europe, from Lebits, Actura Diknebi, and Chartul Commissis Mushaobashi. Ხადებერომ ყველა მხარე დაინტერესებულია ამ საქმეზე ამ საქმის ობიექტურად გამოძიებით შესაბამისად კომისია მუშაობას უახლოეს დღეებში დაიწყებს და გამოიკითხება ყველა ის პირი და ის ფიგურანტი რომელიც ამ საქმეშია წარმოდგენილი და პირველ რიგში დაიკითხებიან ყოფილი მთავარი პროკურორი ირაკლი შოთაძე და მირზა სუბელიანი ეხლაც მიმდინარეობს ამ წუთებშიც მოწმეების გამოკითხვა ტარდება შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები და ჩვენ მუშაობთ რამდენიმე მიმართულებით მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა რომელზეც გამოძიება მუშაობს რომ დავადგინოთ იმ პირთა წრე და დავაყენოთ იმ პირების პასუხისმგებლობის საკითხი რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს პროცესის მონაწილეებზე ზემოქმედების პროცესში ასევე არსებობს გარკვეული კითხვის ნიშნები ექსპერტიზის დასკვნასთან დაკავშირებით ეს თუ გამოძიების პროცესში დადგება იმის აუცილებლობა რომ ბატონი ზაზა სარალიძე გამოიკითხოს ის აუცილებლად გამოიკითხება. მე ვფიქრობ სამითვის ვადა იქნება საკმარისი იმისათვის რომ კომისიამ თავისი ფუნქცია და ის ამოცანა შეასრულოს რისთვისაც იქნება რა შეეხება გამჭვირვალობა ჩვენ უზრუნველყოფთ რომ კომისიის საქმიანობა იყოს გამჭვირვალე რა თქმა უნდა მისი დასკვნა იქნება საჯარო და ყოველსაც ხელმისაწვდომი და გამჭვირვალობა ჩვენ უზრუნველყოფთ მხარეების მონაწილეობით მათ შეეძლებათ რომ დაესწროს ხდომა სხდომებს ჩვენ შევეცდებით რომ ამ პირველი დღეების განმავლობაში ისევე როგორც მთელი პერიოდის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად ვიმუშაოთ პირველი სხდომები უკვე მალევე გვექნება რომელზეც მოვიწვევთ ყველა იმ ადამიანს რომელიც დაკავშირებული არის ამ საქმესთან მიუხედავად იმისა თუ რა თანამდებობა უჭირავს ახლა ეკავა ადრე თუ მისი რა სტატუსია ყველა ადამიანი არის ვალდებული რომ გამოცხადდეს კომისიაზე მოთხოვნის შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ამავდროულად მთელ საქმეს რაც ეხება ხორავას ქუჩაზე ამთა ტრაგედიას გამოვითხოვთ, რომ გავეცნოთ. Natia Mezrushilma ისაუბრა არჩილ ტატუნაშვილის საქმესთან დაკავშირებითაც. Როგორც მეზრუშვილი ამბობს, ექსპერტიზის გუშინდელი დასკვნის შემდეგ საქმის ძიება გრძელდება უკვე წამების მუხლითაც და ასევე აცხადებს მეზრუშვილი, რომ ეგრეთ წოდებული 402 ტატუნაშვილის სია უახლოესი დღეების განმავლობაში წარედგინება საკანონმდებლო ორგანოს. ამ საქმეზე ყურადღების გამახვილებისკენ მოუწოდებენ მართველ გუნდს ოპოზიციის წარმომადგენლები. ისინი ამბობენ, რომ აუცილებელია საქართველოს ხელისუფლებამ გააძლიეროს ზეწოლა საერთაშორისო საზოგადოების დახმარებით რუსეთის ფედერაციაზე მართველ გუნჩი აცხადებენ რომ უახლოეს პერიოდში სტრასბურგის სასამართლოში შევა სარჩელი რუსეთის წინააღმდეგ სადაც საუბარი იქნება არჩილ ტატუნაშვილის წამების ფაქტზე
Das Knidan irgendwo rum, Archil Tatunaschils, Raulobiti Daziane Baby Arenischneba, Anupakte oder Arenischneba, Zredars Ame Biskualisch, es aber misat, schön Müret Gadat Otilevada, Ukwe, Garda im Saruam Sakmesem im Dinare, ob der Kamuzie beim Kulelobis der Tavisuk, Lebisuk, Anunuakotis Qualifikazit, Taimata, Ukot Ame Biskualifikazia, Dami Matule Bittakte oder dem Schaubs Kamuzie. Amuzie warum ist Gzeldeba, im Sahureba, Imas, Rom Itwisnischnebiras, Cheba, Sakmesan. Da kaufschreibt Hamoitz Ulos, da Tschechba, Saparlamento Kommissis Sakmianobas, Saparlamento Kommissis Mushao Barnen, Tchils Archeuschlis, Gamodze bis zum Dinareobas, Ilikit, Prozess Romelis Chuendowitz, Parlamentschi, Taich Mareba, Imashi, Sazogadoebas, und Kitfus nicht im Seminigos, Basuchebi, Parlamenti, Pirutunala, Objektu, Chepasevs, Karaket, Samsak. Ist Information Romelis Gautzel der Buschin? Er tut in der Stadt, schädige die Expertise, alles gut. Schon mal zu einer Berliner, dann Chance rum. Es Adamiani, ich na, hat es einmal besastigt, das haben die Schüler bei mir eines Mas. Es wurde Brüvia, Aris, in der Hutzelle Lipakti. Da geht ein Gaum Dinare, Idueli, die bis reagiert, und Tauro bis zu den Adequaturen, ich nehme dazu. Mukles war das Schick, nehme dazu, Armut generiert, Hosoli, da du nach Schwestia, August Parlament, da war dann Tauro. Rigarische Sessia, Parlament, Chiramden, Mezzochun, Daizos, Tag, Anum Diploma, Damt Kitson, Saparlament, Sagamuzibo, Kommissie, Schekmische, Sachabgade, Trotileba, Romel Matz, Horowas, Kuchazem, Oktarib, Globe, Bissakme und Dagamoizios.